დავიწყოთ. მე მგონი მით უმეტეს რომ 12 თებერვალს სავსე მთვარეობაა. რა გავლენა აქვს მას ჩვენზე, ბუნებაზე, ზოგადად ჩვენ ცხოვრებასა თუ ჯანმრთელობაზე. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით დღეს ასტროლოგი ქეთი ვაწაძე ისაუბრებს, ასევე დავაკმაყოფილებთ აუცილებლად თითოეული თქვენგანის ცნობის მოყვარეობას და გეტყვით, რომელ ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებულს როგორი კვირა გელით. მოკლედ მშვიდობის. ქეთი წარმატებულ კვირას გისურვებთ. აგრეთვე. ბედნიერ კვირას და მოდი გთავაზობთ დავიწყოთ ჯერ კვირის ასტროლოგიური პროგნოზით და შემდეგ მოვიტოვოთ დრო იმისთვის რომ მაქსიმალურად ბევრი ვისაუბროთ სავსე მთვარეობაზე და მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ამომწურავი ინფორმაცია. ჯერ დავაკმაყოფილოთ ჩვენ ტელემაყურებლის ცნობის მოყვარეობა, რადგან თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს აინტერესებს ხოლმე როგორი კვირაელით და განსაკუთრებით ორშაბათს ხდება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა და სულ მოთხმენლად ვეგეთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. თუ ჩვენ განვეტყობით ხოლმე რომ ნებისმიერი კვირა, ჩვენი კვირა ყველაფერი კარგად იქნება, ასტროლოგმა რა თქვა, რაღაცა მეზობელმა რა თქვა, არ აქვს მნიშვნელობა. მაგარია, ხო განვეწყოთ რა ისე რომ მოვიმართოთ თუმცა ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას გვეტყვის ასტროლოგი და განსაკუთრებით. არა, ასტროლოგი ამბობს აუცილებლად, მაგრამ ასტროლოგიაში არის ესეთი მომენტი, რამოდენიმე სახით შეიძლება გამოვლინდეს, ვთქვათ, ერთი და იგივე ასპექტი სხვადასხვა ადამიანებში, ხო? ზოგს ეხება, ზოგს არ ეხება. და ყოველთვის მაქვს ხოლმე ესეთი რჩევა, თუ ვინ იცობა და ეს აი ზოგადი პროგნოზები, რომელიც ძალიან ზოგადი არის, არ მოგწონთ. ისეთი პროგნოზი ნახეთ, აი ვთქვათ, ხარ ვერძი და ნახეთ თევზების პროგნოზი. იქ თუ კარგია, ეს არის ჩემი კაცო. ჯერ ისეთი ისედაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი პლანეტა მომიჯნავე ნიშნებში არის და შესაძლებელია სწორედ ის პლანეტები მუშაობდნენ. ამიტომ არ დაიჯეროთ ხოლმე ნეგატიური პროგნოზი, უბრალოდ ყურაც აღებია ხოლმე ცოტათი, ხო? სადღაც გავითვალისწინე, მაგრამ ჯერ არ ყველაფერი კარგად. მაშინ რა არის ის, რაც ყურად უნდა ვიღოთ ამ კვირაში? ამ კვირაში ჯერ ისეთი დავიწყოთ იქიდან რომ არის სავსე მთვარეობა. ეს არის 17 საათსა და 53 წუთზე 12-ში. საერთოდ ყველა მიცით ახლა სავსე მთვარეობა რაც არის, ხო, ანუ თითქოს და ერთი ციკლი თავდება, ანუ ის რასაც ვაშენებდით, რაღაცა თავმოყრა ხდება და მე უკვე შედეგებზე გავდივართ და იმის ვთქვათ შედეგს ვღებულობთ შემდეგი ორი კვირა ახალ მთვარეობამდე, ხო? ანუ ეს კვირა არის ესეთი ცოტათი მოულოდნელობებით სავსე, უცნაურობებით სავსე და რატო? იმიტომ რომ სავსე მთვარეობის დღეს ჯერ ესეთი მზე არის მერკურთან შეერთებული და პლუს ეს ყველაფერი აკეთებს კვადრატულ დგომას ურანთან და აი უცნაურობაში მაინც რა იგულისხმება უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ ჩვენს ურანი არის ჩართული და ურანი ეს არის მოულოდნელობების პლანეტა. ანუ კარგს ველოდები ცუდი მოდის და ცუდს ველოდები და კარგი მოდის. ანუ ურანს ვერ განსაზღვრა. აი მერწყულების ნიშანია. ეს უпроსოდ მერწყულების პლანეტა არის და აი მერწყულიც ხო ესე თავისუფლების მოყოლია. და კარტეხილებით სავსე. ხალი არაორდინალურია, ერთელოდები მეორე გამოიგონა მესამე. აი ესეთივე გავლენები არის ხოლმე. კარგი, ქეთი, მაშინ მოდი დავიწყოთ რომელ ზოდიაქოს ნიშანს როგორი კვირა ელოდება და შემდეგ უკვე სავსე მთვარეობაზე აუცილებლად დეტალურად ჩაგეკითხებით. სასიკეთო იქნება სხვათა შორის. ნუ პირველ რიგში დავიწყოთ ვერძით, რომელთანაც ძალიან ესეთი წინა პლანზე აქტიურად წამოვა ეს ვთქვათ, შეიძლება სასიყვარულო სფერო, სოციუმის თემა და რაც უფრო მეტად იდეებს გააზიარებენ თავიანთ კოლეგებთან, მეგობრებთან, მაშინ აუცილებლად იქნება რაღაცა ახალი ეტაპი, ახალი რაღაცა გამოგონება, ახალი მიღწევები, ან ახალი მიგნებები. ამიტომ სოციალური და სასიყვარულო სფეროს მხრივ მერწყულებისთვის იმისთვის ვერძისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია. მიუხედავად იმის, რომ ვერძების მფარველი
მარსი უკუსვლაშია და ვერძები ვერ გრძნობენ აი იმ შემართებას, როგორიც აქვთ ხოლმე, ცოტა მოითმინონ ახლა ვთქვათ რაღაცა 1-2 კვირა და ის მათი ენერგია თავისთავად ისევ მათთან იქნება სადღაც 2 კვირაში. ბატონო, ვერძებო არ დაყაროთ ფაქტს. არავით არის. კუროებთან აქტიურდება ოჯახის თემები, სახლის თემები. ეს შეიძლება ძალიან ბევრმა ყურომ გადაწყვიტოს, რომ ან რემონტს ვიწყებ, ან სახლს ვცვლი, ან უბრალოდ გადაადგილებები და საერთოდ ოჯახის წევრები მოითხოვენ დიდ ყურადღებას. ამავდროულად შეიძლება მოულოდნელობები იყოს როგორც ოჯახში, ისევე კარიერული თვალსაზრისით, ხო? ეს გადაწყვეტილება სწორ და მისაღები იქნება მათი მხრიდან? აი, რადგან ურანი არის ამ სიტუაციაში ჩართული, ამიტომ სადაც ურანია, იქ ვერ იტყვი კარგია, ცუდია. უბრალოდ ისე აღარ არის. ან ის არ არის, რასაც მე ველოდებოდი. და მოდი გავაკეთოთ პოზიტივზე აქცენტი და ისე არის, როგორც ჩვენ გვინდა, ხო? ესე ჯობია. შემდეგი ვინ მოდის? ახლა შემდეგი მოდის ტყუპები და ტყუპებთან ხდება, სხვათვის არ არის ცუდი პერიოდი სწავლა მოგზაურობისთვის, ფილოსოფიურ თემებში გადავარდებიან, იდეალისტურ თემებში გადავარდებიან ეს ჩვენი ტყუპები, კიდევ რაღაცა საბუთები უცხოთან კავშირები შეიძლება იყოს, ახალი ნაცნობობა შეიძლება იყოს ტყუპების შემთხვევაში, ისე რომ მშვენიერი ისეთი თან კარგი დგომა აქვთ ტყუპებს მერწყულებთან და ჰარმონიული აქვთ ენერგია, კი ბატონო, და შთაგონებაც. კი ბატონო. აი რაც ეხება კირჩხებისთვის შეიძლება მოულოდნელი ფინანსური ხარჯები ან ფინანსური წყაროების აღმოჩენის პერიოდი იყოს. და ცოტა ზედმეტ ხარჯებს თუ მოუფრთხილდებიან, ანუ სპონტანურ საყიდლებს და არასაჭირო უკეთესი იქნება, სანამ ეს ასპექტი არ შეიცვლება, ხო? იმიტომ რომ შეიძლება უცებ მომინდეს და მე რა თმინდოდა ახლა ამის ყიდვა, აი რა საჭირო იყო. ლომებთან არის პარტნიორულ ურთიერთობებში სიახლეების პერიოდი. ეს ეხება როგორც სასიყვარულო პარტნიორებს, ეს ეხება ასევე საქმიან პარტნიორებს. შესაძლებელია ის თქვათ სოციუმში რაღაცა მოულოდნელობებს ჰქონდეს ადგილი, ან უბრალოდ ახალი ეტაპი დაიწყოს და არ არის ცუდი პერიოდი, ცოტათი გაღიზიანებულები შეიძლება იყვნენ, იმიტომ რომ ზე მაინც მერწყულშია, მაგრამ აქტიური თემა ეს პარტნიორული ურთიერთობები. ეს პარტნიორული ურთიერთობები გვესმის რამოდენიმე კვირა უკვე ლობებთან მიმართებაში და როდის დაადგება საშველი ეს გითხრა? იმიტომ რომ მერწყული არის ლომისთვის მეშვიდე სახლი და მეშვიდე სახლი არის სწორედ პარტნიორების საზოგადოება, სოციუმი. მშვენიერი კვირა და მშვენიერი პერიოდია პარტნიორებზე უფრო მნიშვნელოვანი, განა რა შეიძლება იყოს ლომისთვის. კი ბატონო. ბატონო? ლომისთვის განა რა შეიძლება იყოს ურთიერთობებზე, მაგრამ აი ცოტათი მეტი ყურადღება, რომ ეს სპონტანური რაღაცა ემოციები, რაღაცა მე განხეთქილების თემად არ იქცეს, ხო? აი რაღაცა მე ისე არ მithქვია და მე ესე ვიგულისხმარ, ხო? აი რაც ეხება ქალწულს, ქალწულთან ხდება ჯანმრთელობის თემების გააქტიურება, შეიძლება სამსახურეობრივ თემებში კონდეს ქალწულს მოულოდნელობების თემა, ანუ რუტინიდან, ან სხვანაირად დავაწყე რუტინა, ან რაღაცა იმ რუტინაში უკვე სხვანაირად წავიდა. ჯანმრთელობის თემების გააქტიურებაში რას გულისხმობთ? ეს გაუარესება, გაუმჯობესება? რადგან ისევ ურანის თემა არის ამ ყველაფერში ჩართული, უბრალოდ აქცენტირებული იქნება. შეიძლება ბევრ ქალწულთან აი რაღაცა მჭირდა, ან რაღაცა დიაგნოზი არ იყო და უცებ დიაგნოზის წამოვიდა და შეიძლება გამოჯანმრთელების პროცესიც დაიწყო. ანუ აქცენტირებულ თემებზე. მეტი სიფრთხილე და ყურადღება საჭირო ჯანმრთელობის კუთხით. და ჩეკინგი, რასაც ქვია, ანუ შემოწმება, ხო? სასწორებისთვის შემოქმედებით კრეატიული კვირა შეიძლება იყოს ეს. შემოქმედებით კრეატიული და იმ თვალსაზრისით, რომ აი თქვა ბევრ სასწორს ახლა შთაგონება შეიძლება მიეცეს, რაღაც ახალი იდეები, ახალი მიგნებები კონდეს და კარგი იქნება თუ აი ამ პერიოდს გამოიყენებენ. მორიელი ისმენთ ყურადღებით.
ხო, მორიელისთვის ეს არის ისევ შეიძლება კარიერის თემები იყოს წინა პლანზე, სამსახურის თემები იყოს, ამავდროულად ისევ და ისევ ოჯახის წევრების. შესაძლებელია შენს მოგინდეს რაღაცა ხო არ გამოვცვალო სახლი, რემონტი ხო არ გავაკეთო, ვინ სხვა დაველაპარაკო, რაღაც აი ამ თემებში მინდა რაღაცა ეს პროგნოზი შენზეა ნამდვილად სულ. მორგებულია ნამდვილად. აპირებ რამეს. პროცესში ვარ. ხო და ზუსტადაც რომ ეს პერიოდი გაქვს და საერთოდაც მორიელებს ეს პროცესი გექნებათ უახლოესი წლები, ანუ სახლში გადაადგილებები, გადმოადგილებები, რემონტები, ცვლილებები. არა, მეტი აღარ მინდა, კეთი ძალიან გთხოვა, მორიელები აღარ გვინდა. ერთხელ უკვე კარგია, კარგი. ეხლა რაც ეხება მშულდოსნებისთვის ეს არის ვთქვათ იურიდიულ საკითხთა მოგვარების პერიოდი. შეიძლება ბევრი მშულდოსანი ან სწავლების თემაში გადავიდეს, რაღაცა სიახლეები მომდა, ისედაც მშულდოსნებს ძალიან უყვართ ახალი ჰორიზონტების დაპყრობა, ახალი შემეცნებითი ვთქვათ უნარების გამოვლენა და ნაცნობობად შეიძლება იყოს უცხოეთიდან რაღაცა საინტერესო ამბებით შეიძლება გქონდეთ მოულოდნელი შორის. დღისთვისაც ეს არის პერიოდი, სადაც არ ღირს დაუფიქრებელი ფინანსები, ეს და ფინანსური ხარჯების გაწევა, ცოტა ბანკთან ან მემკვიდრეობის საკითხებთან შეიძლება გქონდეთ შეხება ამ ჩვენს მას, რა ქვია, თხის რქებს და აქაც თუ ზედმიწევნით ყურადღებით იქნებიან უკეთესი, ანუ სპონტანური საყიდლები, ვალები, ჯობია რომ ახლა არ იყოს. იმისთვის, მერწყულისთვის ახლა არის პერიოდი, სადაც მერწყული გზნობს, რომ რაღაცა შეიძლება კანში ვეღარ ეტევა, თავისუფლება უნდა, რაღაცა მეამბოხესული არის, ცვლილებები უნდა, თქვათ ის პარტნიორული ურთიერთობები, რაც რუტინაში გადავიდა, აღარ უნდა ეს პარტნიორულ ურთიერთობებში რუტინები და რაღაცა სიახლეები. და სწორია ეს ემოციები, შინაგანად რაც მოსდით მათ. მერწყულები საერთოდ ესეთები არიან. მათთვის აუცილებელია ეს თავისუფლება, აუცილებელი არაორდინალურობა, აი სტაგნაციას ვერ იტანს და ყოველთვის ცდილობენ რაღაცა ჩარჩოების გარღვევას. ნუ ეს მათია. ანუ მათ აქვთ წვანი თვალები, ვთქვათ. და რა აქვთ ყავისფერი, იმიტომ რომ აქვთ და რა გავაკეთოთ. და თევზებისთვის აი სხვათა შორის აი ეს ბოლო კვირა არის, რომელიც კიდე ცოტათი ვთქვათ ტონუსი შეიძლება დაბალი ქონდეთ, ან ენერგია არ ქონდეთ, მაგრამ აი კვირის ბოლოსკენ მათთან გადადის მერკური, რომელიც უფრო მეტ ენერგიას მისცემს მათ. ისე სულიერი ძიებები მათთვისაც არის, რაღაცა შეიძლება მეოცნებებთან წაიღოს, მაგრამ აი კვირის ბოლოს უფრო თავის ჰარმონიულ გარემოში იგრძნობენ თავს. რეალურად ეს კვირა არის, აი როგორც ვთქვით, სამსმთვარეობა არის და სამსმთვარეობას აი ამ კვირაში რატო ვაქცევ ესეთ ყურადღებას, იმიტომ რომ სამსმთვარეობის დღეს მერკური შეერთებულია მზესთან და ამავდროულად კვადრატს აკეთებს ურანთან. და როგორც ვთქვი, რომ ურანი ეს არ არის სტაბილურობის, ეს არ არის ესეთი ყოველდღიური, ვთქვათ, რუტინის ნიშანი, არამედ მოულოდნელი, უცნაური ნიშანი არის, ნიშანი კი არა და პლანეტა არის და შესაბამისად, აი დაძაბულობა, ცოტა მეამბოხესული, ისე აღარ მინდა როგორც იყო, რაღაცა თავისუფლება მინდა, სიახლეებიც მინდა, მაგრამ აი რაღაც ზნგრევა და რაღაც საშენება მინდა. ზოგადად ვიცით, რომ ეს არის ერთ-ერთი ასტრონომიული მოვლენა, მაგრამ ასტროლოგიური თვალსაზრისითაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და დატვირთვა. აი, რა გავლენას ახდენს უფრო აი ჩვენზე ადამიანებზე, მუდმივად არის ხოლმე ეს კითხვები საზოგადოებისგან, ფსიქოემოციური თვალსაზრისით, ჯანმრთელობის კუთხის თვალსაზრისით ექნება რაიმეზე გავლენა აი ჩვენზე თითოეული ზოდიაქოს ნიშნის ქვეშ დაბადებაზე და დაბადებულზე და ვისე უფრო მეტად, აი ეს არის საინტერესო. აი ნახე როგორი მომენტი არის, ყველანი ჩვენ ვართ, გვინდა ეს თუ ჩვენ არ გვინდა, რაღაცა ვიბრაციული გავლენა
გავლენების ქვეშ, ხო? შეიძლება შენ ამბობდე, რომ არ მუშაობს ჩემზე ასტროლოგია, მეტნაკლებად მუშაობს მართალი რო გითხრათ, აი ყველა არ არის ესეთი სენსორული. მაგრამ რადგან შევდგებით 70% წყლისგან და სითხისაგან და თუ ეს პლანეტები ამოძრავებს იგივე მთვარეს, მიქცევა-მოქცევის პროცესებს, ბუნებრივია ჩვენზედაც მუშაობს. ისევე როგორც აი ყვავილზე მაგალითად. ანუ ვიბრაცია ერთნაირია ხოლმე, მაგრამ ყველას აღქმა ერთნაირი არ არის. ზოგისთვის სამსემთვარეობა ეს არის აი პიკი ემოციების, რა უყოს ამ ემოციებს არის ის და ასკდება კედლებს და აგრესიული ხდება, გაღიზიანებული ხდება და ზოგისთვის ძალიან ესე მშვენიერი, მშვიდი ის არის პერიოდი არის, მაგრამ ამის და მიუხედავად მაინც აი ნებისმიერი ნიშანი მართავს რაღაცა სფეროს. აი ლომი მართავს გულსიზარღვოვან სისტემას. ამიტომ ზოგადად ყველასთვის და განსაკუთრებით ლომისთვის, მერწყულისთვის გულსიზარღვოვანი სისტემა ეს არის სუსტი ადგილი. ამიტომ ამ დღეებში მაქსიმალურად ვისაც წნევები აწუხებს, გულსიზარღვოვანი სისტემები, ვის პრობლემები აქვს, ხო, მაქსიმალურად თადარიგი დაიკავეთ, მიიღეთ შესაბამისი ზომები, წნევის გაზომით, საჭირო პროფილაქტიკური მკურნალობით. წნევის გაზომვაზე ჩვენ აუცილებლად გვეყოლება სტუმარი და მასწავლის თუ როგორ გავიზობოთ სწორად წნევა ხო, აი ეს აუცილებელი, აი ყოლად არ არის, ხო? სწორედ ეხლა არის გულსიზარღვოვანი სისტემა. კიდე ბევრის ემოციები უკონტროლო ხდება და აი ამ დროს აი რო ამბობენ მთვარეული, ხო? მთვარეულები მეტწილად ან ახამთვარეს აქტიურდებიან, ან სავსე მთვარეობისას, იმიტომ რომ ამ ემოციას, ემოციურ დატვირთვას ვერ უძლებს ბევრის ფსიქიკა. კეთი, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებისთვის ეს ხელსაყრელი პერიოდია, თუ მაინც იფრთხილებ აი ეს კვირა კიდე შეგვიძლია, თო აი ეს კვირა კი არა, ეს 1-2 დღე და მე უნდა გავაკეთოთ რა, აი 12-დან უკვე ახალმთვარეობამდე უკვე ჯობია რომ მიმდინარე საქმეებით დავკავდეთ და დავასრულოთ ის რაც ადრე ქონდა დაწყებული. მაშინ უფრო მარტივად, ანუ ციკლში ჩავჯდებით სამყაროსეულ ციკლში. და კიდევ ერთი რომ ამ ურანი მერკურის კვადრატის დროს შეიძლება ბევრი მოულოდნელი ინფორმაცია გაიხსნას. ან გადაუმოწმებელი ინფორმაცია, ურთიერთგაგების პრობლემა შეიძლება იყოს კიდე სიფრთხილე გზებზე გადაადგილებებისას, ხო? აი თქვა ტრავმულობის ალბათობა მაღალი არის, სასმელს მომერიდით აუცილებლად. ეს არ ნიშნავს რომ რაღაცა ხდება. ნუ აი ხა თუ გაფრთხილებული ხარ უკეთესი არ არის, ხო? და ფრთხილად გავიაროთ ეს კვირა. ეს არის თავარი რჩევა და რეკომენდაცია. სასმელს მოერიდეთო და მხოლოდ ალკოჰოლურს თუ აი მაგალითად შაქრიან სასმელებზე ზე. არა, შაქრიან სასმელები კი, მაგრამ ალკოჰოლი ისედაც როცა გაღიზიანებული ვარ და არ ვიცი აგრესიას რა უყო და პლუს ალკოჰოლი მივიღე უკვე კი ბატონო. ცოტა ესაა. ასტროლოგი ქეთი ვადაძე ეს პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.